მუსიკა, ცეკვა და წყალი. ეს მხატვრული ცურვაა. ესენი კი საქართველოს ნაკრების გოგონები არიან მხატვრულ ცურვაში. პანდემიის გამო რთული მოსამზადებელი პერიოდის მიუხედავად, ქართველმა გოგონებმა ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატზე წარმატებით იასპარეს. მწვრთნელების ლიკა ბოკერიას, მანანა ჩანგსელიანისა და გუნდის უფროსის, იანა მელიქიანის ხელმძღვანელობით ხორვატიაში მხატვრულმა მოცურავეებმა, ანი ყიფიანმა და ანა გვასალიამ წყვილთა თანრიგში მერვე ადგილი დაიკავეს. ანი ყიფიანისთვის ეს პირველი ევროტურნირი იყო. ჩემთვის პირველი იყო ეს შეჯიბრი, ევროპაზე პირველად ვიყავი და არ ველოდით ასეთ შედეგს. ანუ გავამოჯობესე ძალიან ბევრად და ძალიან ყვაყოფილები ვართ ჩვენ. ანი ყიფიანის მეწყვილემ ანა გვასალიამ ევროპის ჩემპიონატზე გამოსვლის შემდეგ კარიერა დაასრულა და მეგობრებს მომდევნო შეჯიბრზე გულშემატკივრის რანგში შეუერთდება. ამ სპორტმა ცხოვრება მასწავლა, ასე თქვა. მაგის გარეშე ჯერ არ წარმომიდგენია რას ვიზავ, რას ვაპირებ, მაგრამ მეგობრობა მასწავლა, გადაწყვეტილებების მიღება. საქართველოს მხატვრული ცურვის ნაკრებს ასეთი წარმატებისთვის არასდროს მიუღწევია დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. 15 წლის მარია ალავიძემ ინდივიდუალურ გამოსვლაში მე-6 ადგილი დაიკავა. ამბობს, რომ შემდეგ ტურნირზე აუცილებლად შეეცდება ჩემპიონობას. მე-3-ით ვიყავი ასეთ დიდ ტურნირზე. ასეთ შედეგს ნამდვილად არ ველოდით. შეიძლება გქონდა იმისი მეტი, რომ 12-ელს მოუხვდებოდით, მაგრამ ასეთ შედეგს არ ველოდით და ძალიან გაგვიხარდა ამ შედეგს რომ მივახციეთ. ეს საცურაო კომპლექსი ნეპტუნია. აქ გოგონებს ვარჯიშის შესაძლებლობას აძლევა, რადგან მხატვრული ცურვის გუნდს საკუთარი საწვრთნელი ბაზა არ აქვს. საქართველოს მხატვრული ცურვის ნაკრების მწვრთნელი მანანა ჩანგსელიანი ამბობს, რომ ფედერაცია და ნეპტუნის სპორტკომპლექსი მათ ძალიან ეხმარება. თუმცა უკეთესი შედეგისთვის მეტი ხელშეწყობაა საჭირო. აუცილებელია სპონსორი, რომელიც სპორტსმენებს მაღალი დონის ტურნირებისთვის მოსამზადებლად შესაბამის პირობებს შეუძლებს. ყველაფერს აკეთებს ჩვენი ფედერაცია, ყველაფერს აკეთებს ჩვენი კლუბი, რომელიც გვაძლევს წყალს. Ну, უფრო მეტი მიღწევა რო გქონდეს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი სავარჯიშო პერიოდი უნდა გქონდეს ჩვენ. Плюс, როგორც ეგეთი ხო, პოპულარიზაცია უნდა იყოს პატარა ბავშვებშიც, რომ ჩვენ გვაქვს სინქრონული ცურვის ჯგუფები და ძალიან გვინდა, რომ პატარა ბავშვებიც შემოგვიერთნენ. ხატრული ცურვის ნაკრებისთვის შემდეგი გამოწვევა ბელარუსის ღია ჩემპიონატია. ბრესტის ტურნირისთვის ანი ყიფიანთან და მარია ალავიძესთან ერთად ნიტა ვასაძე, თეკლა გოგილიძე და ნიტა ნათაბაძე ემზადებიან. ემზადებით კვირაში 3-ჯერ ნეპტუნის სპორტ კომპლექსზე, 1 საათი დარბაზში, 1 საათი 2 საათი წყალში და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ეს ჩვენთვის საქართველოს სახელით გამოსვლა და შემართებით ერთ. ჩვენ ძალიან გვხარია ჩვენ მეგობრებმა ესეთ წარმატებას მიაღწიეს და ჩვენ შევეცდებით რომ იგივეს მიაღწიოთ. ძალიან ყვაყოფილი ვართ, რომ ცოტა ბავშვები მაინც დაგვაფინანსეს და ცოტა დრო მოგცეს რომ ამაოზე ვივარჯიშოთ. ვცდილობთ რომ 100% ვივარჯიშოთ და ბოლომდე დავიხარჯოთ, რადგან ძალიან გვინდა რომ ჩვენ მეგობრებისავით მიაღწიოთ წარმატებას. ბრესტში ტურნირი 18 ნოემბერს დაიწყება. ამის შემდეგ ქართველი მხატვრული მოცურავეები ევროპის, სოფლიოსა და სხვა მნიშვნელოვანი ჩემპიონატებისთვის მოემზადებიან და უფრო გამოცდილ მეტოქეებს შეეჯიბრებიან.